მოგესალმებით. პატივცემულო მსმენელებო, ძალიან მოხარული ვარ, რომ დაინტერესდით ინოვაციური მარკეტინგის თემით. ეს იმის მაჩვენებელია, რომ თქვენ ორიენტირებულები ხართ სიახლეზე და თუ იმოქმედებთ მიზანმიმართულად, ნამდვილად პროფესიონალური ახალი თაობის მარკეტოლოგები გახდებით. მე გახლავართ ინოვაციური მარკეტინგის პროგრამის ხელმძღვანელი ვახტანგ ხომიზური და ამ ვიდეოში მე მინდა წარმოგიდგინოთ ის ახალი ხედვა მარკეტინგში, რაც დღეს არის ძალიან აქტუალური. ანუ თქვენ შეგიძლიათ გადაიკითხოთ ისეთი ციგნები, როგორც ტრადიციული მარკეტინგის დასასრული, ეს არის სერჯიო ზაიმანის ციგნი Coca-Cola-ს მთავარი მარკეტოლოგის და ასევე რადიკალური მარკეტინგი სემხილის რედაქციით, რომელიც ესე ვთქვათ, ასახავს ახალ მიდგომებს საერთოდ მარკეტინგში Harley Davidson-ის მაგალითზე. Ну, არსებობს ბევრი ლიტერატურა, სამწუხაროდ არ არის ქართულ ენაზე თარგმნილი, უმეტესი არის ინგლისურად ან რუსულად წარმოდგენილი, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ ეს არ გაგიჭირდებათ. ანუ დავიწყოთ გამონათქვამით, აი სერჯიო ზაიმანის გამონათქვამით. ტრადიციული მარკეტინგის ერა დამთავრდა. ახლა დადგა ინოვაციური მარკეტინგის დრო და უმეტეს მარკეტოლოგს ეს აბსოლუტურად არესმის. საქმე იმაში გახლავთ, რომ ტრადიციული მარკეტინგის პროგრამები უკვე დიდი ხანია რაც აღარ მუშაობს. ანუ მე ვგულისხმობ იმას, რომ ვარდება, ასე ვთქვათ, მილიონიანი მარკეტინგული პროგრამები. პრაქტიკულად არ მუშაობს იმ დონეზე და უშუალოდ იგივე სარეკლამო მესიჯები რაც უნდა მუშაობდეს. მარკეტინგული ინსტრუმენტები უკვე მოძველდა. ანუ ფაქტიურად Kotler-ის მარკეტინგი აღარ გამოიყენება პრაქტიკული თვალსაზრისით. კი, ზოგადი, ესე ვთქვათ, ცოდნა უცლებელია, მაგრამ რეალურად ჩვენ თუ გვინდა, რომ მართლა დავიკავოთ ბაზარზე და შევქმნათ ისეთი პროდუქტი, რომელიც იქნება უნიკალური, ეს რასაკვირველია, არ არის საკმარისი ტრადიციული მარკეტინგის ინსტრუმენტები. ანუ რეალურად ინოვაციური მარკეტინგის არსი რა შემდგომარეობს? ეს არის პირველი ახალი და კრეატიული ხედვა, აბსოლუტურად ესე ვთქვათ, ბაზრის და მომხმარებელთან დამოკიდებულებაში და არსებული სტერიოტიპების დარღვევა, დამსხვრევა. ანუ ის რაც ვიცით, ის უნდა გვერდზე გადავდოთ და სულ ახლებურად უნდა შევხედოთ ამოცანას, პრობლემას და დაუშვათ მარკეტინგულ პროექტს. მიბადება კითხვა საერთოდ, აი რატომ გახდა მაგალითად Linux-ი, ხო, ესე იგი Macintosh-ის კომპიუტერები და თვითონ Linux-ის საოპერაციო სისტემა ესეთი პოპულარული, მიუხედავად იმისა, რომ ის გაცილებით უფრო ძვირია, ვიდრე დაუშვათ იგივე Windows-ის საოპერაციო სისტემა, ხო, რომელსაც უკავია ბაზრის დაახლოებით 42%, ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, ბაზრის სილია. რატო გახდა მაგალითად Harley Davidson-ი ესეთი პოპულარული არა მხოლოდ ბაიკერებში, არამედ ჰოლივუდის ვარსკვლავები დადიან, ესე ვთქვათ, Harley Davidson-ი და წარმატებული ახალგაზრდა ბანკირები, ხო? რაშია საქმე? რატომ დაიმსახურა Harley-მ აი ესეთი პატივისცემა ჩქალებში? სად დაიკარგა მაგალითად Levi Strauss-ი ერთ დროს, რომელიც იყო ჯინსი ნომერი პირველი, ანუ ეს უკაცრავად ბრენდული სავაჭრო ნიშანი, ხო? Levi Strauss-ი დღეს საერთოდ აღარა ჩანს. ანუ რა შეცდომები დაუშვა Levi's-ის მარკეტოლოგებმა, რომ Levi's-ი აი ესე
პრაქტიკულად გაქრა ბაზრიდან. რატომ გახდა მაგალითად იგივე ბიტლზი ესეთი პოპულარული, თუმცა არსებობდა ისეთი ანსამბლები, არანაკლები იყო ბიტლზზე, თქვენ გახსოვთ, ნებისმიერი რომ ავიღოთ, ესე ვთქვათ, საკმაოდ ნიჭიერი ახალგაზრდები იყვნენ და საკმაოდ კრეატიულ მუსიკას ქმნიდნენ, ხო? აი, ყველაფერი ეს მომენტები ძირითადად მინდა განვიხილოთ ჩვენ ამ ვიდეოში და აქვე გექნება თქვენ ისეთი პრაქტიკული кейსები, რომელიც მიზანშეწონილია რომ შეასრულოთ. დანარჩენს უკვე ბოლოში მოგახსენებთ იმასთან დაკავშირებით, რა კონკურსი ჩატარდება, როგორ უნდა შევიმუშაოთ ახალი პროდუქტი, აი ეს თქვენი პროდუქტი იქნება და შესაბამისად რომ მოსინჯოთ ძალები ზუსტად კრეატიული მარკეტინგის მიმართულებით. მოდით ვნახოთ, აი საიდან დაიწყო მარკეტინგი, ხო? თქვენ ხედავთ ადამიან და ევა. როგორ ფიქრობთ, რატომ აიღო ვაშლი ევამ? აი ეს არის კითხვა. თუ გაცემთ პასუხს ეგრევე, ეს ძალიან კარგი იქნება. ალბათ ინტერესი. ალბათ ის ინტერესი, რომელიც ამოძრავებს უმეტეს მომხმარებელს და ის თურწმუნდება, რომ ეს ის პროდუქტია, რომელიც ის ეძებდა მთელი თავის ცხოვრება, ну თავისთავად უკვე ის მისი ბრენდი ხდება. ჩვენ მაგალითად შეიძლება დავუსვათ ესეთი შეკითხვები. რატომ არ არის მაგალითად მიზანშეწონილი საშუალო მომხმარებლზე ორიენტირება, ის საშუალო მომხმარებლის თვითონ ტიპი. საქმე იმაში გახლავთ, რომ საშუალო მომხმარებელი ბუნებაში არ არსებობს. ამიტომ გასაშუალებული აი ესეთი მარკეტინგი არასდროს არ იმუშავებს. მარკეტინგი ყველასათვის უკვე დიდი ხანი აღარ მუშაობს. კონცენტრირებული მარკეტინგი არის აქტუალური დღეს. რამოდენიმე ბრენდია, რომელიც ესე ვთქვათ საყოველთაო მარკეტინგის სტრატეგიას მიყვება, ეს იგივე მაგალითად Coca-Cola, რომელიც ყველასათვის არის, კიდა პატარა იყოს და კიდა მოზრდილი ადამიანი, ან ხაშშასული ადამიანი, მაგრამ ეს თითზე ჩამოსათვლელია ესეთი ბრენდები. უმეტესი არის წარმატებული ბრენდი და წარმატებული პროდუქტი ორიენტირებულია მიზნობრივ მომხმარებელზე. ანუ ის მომხმარებელი, რომელიც არის ამ პროდუქტის სეგმენტი, სამომხმარებლო სეგმენტი. მაგალითად, რატომ არ მუშაობს ფოკუს ჯგუფების პრაქტიკა? ეს ძალიან საინტერესო თემა. ყველა მარკეტინგის კომპანია თუ ისეთი კომპანია, ვისაც მარკეტინგის, რომელსაც მარკეტინგის განყოფილება აქვს, ან საკუთარი მარკეტოლოგი გააჩნია, მაგალითად მიმართავენ ფოკუს ჯგუფებს, მაგრამ ეს აბსოლუტურად მცდარი მიდგომაა. რატომ არ არის საბოლოო ჯამში ფასდაკლების აქციები მიზანშეწონილი, ხო? ესე იგი, ესეც საკითხია ისეთი, რომელიც ალბათ საინტერესო იქნება უმეტესი კომპანიისთვის. რატომ არ არის ეფექტიანი პირდაპირი რეკლამა? ანუ ისეთი, რომელიც დავუშვათ, რომელსაც ხედავთ თქვენ დღეს ტელევიზიით უყურებთ, თვალსადევნებთ. რატომ არის რომ რეკლამა ხანდროს გაღიზიანებთ? მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ ხარისხიანად არის შესრულებული და დიდი ფულიც არის დახარჯული, ხო? რატომ არის ისე, რომ რატომ ხდება ისე, რომ ხანდახან აი ესეთ პირდაპირ რეკლამას აქვს უკურ შედეგი? აი ეს ყველაფერი საინტერესოა. რატომ დაკარგა მაგალითად თავის პოზიციები product placement, მა ეს თქვენ იცით რა არის? ეს არის ირიბი რეკლამა, როდესაც რაღაც სიუჟეტში სვავენ რაღაც იმას, რა ქვია, რაღაც კომპანიას ან კომპანიის ლოგოს და ეს ირიბი რეკლამა მიდის. Ну, ამის მაგალითი, კარგი მაგალითია, თქვენ იცით სერიალი რომ არის ჩემი ცოლის დაქალები, აი ყველა სერიაში თითქმის არის product placement-ი, რომელიც სადაც თქვენ ხედავთ ხან კლინიკას, ხან დაუშვათ რაღაც დაწესებულებას, რომელიც M კვადრატი და ასე და ასე შემდეგ, რომელიც ცდილობს რომ აი ესე ირიბად მიაწოდოს, ესე თქვა, თავის შესახებ სარეკლამო ინფორმაცია მაყურებელს, ხო?
Такидо бევრი, бევრი კითხვის ნიშანი, რომელიც დღეს არის მარკეტინგის დარგში და რომელიც ამოსახსნელია. სხვა შემთხვევაში ჩვენ ვერ შევძლებთ რომ დავიკავოთ კონკურენტული პოზიციები, თუმცა ამას მე გარწმუნებთ რომ არ ჭირდება არც დიდი დანახარჯები, არც ძალიან დიდი კაპიტალი რაღაც მარკეტინგული პროგრამების დასაფინანსებლად. ამას ჭირდება სწორი მიდგომა და სწორი სტრატეგია. პირველი, რაც უნდა დავემახსოვროთ, უნდა დავამსხვროთ არსებული პრაქტიკა, არსებული სტერეოტიპები, გვერდზე უნდა გადავდოთ და ახლებურად შევხედოთ ჩვენს მარკეტინგულ ამოცანებს. აი, საშუალო მომხმარებელი ბუნებაში, როგორც გითხარით, არ არსებობს. ადამიანების ყველა კატეგორია თავისთავად განსხვავდება ერთმანეთისაგან, იმიტომ რომ ინდივიდუალური თვისებები აქვთ, უბრალოდ ეს ადამიანთა ჯგუფები, ჯგუფებს რაღაც ერთმანეთთან აერთიანებს. აი, ზუსტად ეს უნდა გამოვნახოთ ჩვენს მომხმარებელთან დაკავშირებით. მე მახსოვს, რომ ადრე დაახლოებით ეს 2000-იანი წლები იყო, თბილისში ჩამოვიდა ერთ-ერთი წამყვანი მარკეტინგული კომპანიის ხელმძღვანელი თავის გამოცდილების გასაზიარებლად. და როდესაც აქ ჩაატარა მასტერკლასები, სემინარები, სხვათა შორის იყო ლეგენდარული ჩეგევარას შვილიშვილი. და ამ მასტერკლასებს რო ატარებდა, თან ჩაატარა გარკვეული კვლევები, ესე ვთქვათ, ჩვენ კომპანიებში. და დარწმუნდა იმაში, რომ ჩვენი კომპანიები აბსოლუტურად არიცნობენ თავის მომხმარებელს. ანუ ახლოსაც არიცნობენ. ეს არის, როგორ იცით, აი, ზოგადი წარმოდგენა, ესე ვთქვათ, მომხმარებელზე, რაც რასაკურველია, ჯერ ერთი არ არის საკმარისი და მეორე რაც მთავარია, მცდარ გადაწყვეტილებებს აღებინებს აი ამ მარკეტინგის მენეჯერებს. იგივე მაგალითად ფოკუს ჯგუფებში. რატომ არ არის ფოკუს ჯგუფები დღეს ესე ვთქვათ ეფექტიანი? უბრალოდ წამგებიანიც არის. იმიტომ რომ ადამიანები, როდესაც იკრიბებიან მაგალითად იგივე ფოკუს ჯგუფში, ხო, იქცევიან და იღებენ გადაწყვეტილებას ისე, როგორც მათ სურს რომ გამოიყურებოდნენ სხვების თვალში და არა ისე, რაც როგორც რეალურად ფიქრობენ, ან რაც რეალურად მათ ესე ვთქვათ რეალური გადაწყვეტილებები აქვთ მიღებული ქვეცნობიერად. ეს იგივეა, რაც მაგალითად Facebook-ში. Facebook-ში როგორ ფიქრობთ ადამიანები, როგორ არიან წარმოდგენილები, საუკეთესო მხრიდან თუ დაუშვათ ყველანაირად, ხო? ესე იგი, ალბათ საუკეთესო მხრიდან, იმიტომ რომ თქვენ არასდროს არ გადაიღებთ ისეთ selfies და ისეთ ფოტოს, სადაც არ გამოიყურებით კარგად დაუშვათ, ხო? აი, ზუსტად ესეა ფოკუს ჯგუფებში. ანუ, სულ ყოველთვის ფოკუს ჯგუფში არის ვიღაც ლიდერი, ვისაც ესე ვთქვათ, რომელიც ახდენს დომინირებას დანარჩენებზე და ყველა ცდილობს რომ ეს თქვათ მოიქცეს ისე, როგორც კომპეტენტური ადამიანი, კომპეტენტური ექსპერტი სხვების თვალში და არასდროს არ იტყვის რეალურად თვითონ რას ფიქრობს. მე ამაზე მერე მოგიყვებით კიდე რამოდენიმე მაგალითს მოგიყვანთ, ძალიან საინტერესო მაგალითებს. და მესამე, თუ თქვენ გსურთ რომ დაუშვათ მოდური ფეხსაცმლის შეძენა, ხო, ესე იგი, რომელ მაღაზიაში შეხვალთ, უნივერსალურ მარკეტში თუ სპეციალიზებულ ფეხსაცმლის მაღაზიაში, თავისთავად ალბათ სპეციალიზებულში, ხო? ეს არის ზუსტად სპეციალიზაცია. ანუ ნებისმიერი კომპანია უნდა იყოს სპეციალიზებული კონკრეტული მომსახურეობის ან პროდუქტის მიმართულებით, ხო? შეიძლება კონდეს რამოდენიმე პროდუქტი, მაგრამ მაინც სპეციალიზაცია აუცილებელია. სპეციალიზაცია აუცილებელია მომხმარებლის სეგმენტის მიმართაც. ანუ კონკრეტულ სეგმენტზე უნდა იყოს ორიენტირებული კომპანია და არა გაზავებულად, ზოგადად
დაუშვათ რამოდენიმე სეგმენტზე. მაგალითად, აი ეს ეხება სხვათაშორის ნებისმიერი სახის კომპანიას. თქვენ თუ დააკვირდით, მაგალითად, იგივე იურიდიული კომპანიები, ხო, რომლებიც თავაზობენ თავის მომსახურებას. რო შეხვალ დაუშვათ ნებისმიერი იურიდიული კომპანიის ვებ გვერდზე, ხო, იქ არის ჩამოწერილი აბსოლუტურად ყველაფერი, რამის ცხოველების დაცვა, ესე თქვა, გათვალისწინებული, ხო. ეს არ მუშაობს. არ შეიძლება რომ დაუშვათ ყველაფერს შეერკვეოდე. აი ის იურიდიული კომპანია, რომელიც კონკრეტულად არის ორიენტირებული რაღაც კონკრეტულ მომსახურებაზე, ხო, აი ის ყოველთვის გაცილებით უფრო მომგებიანია და გაცილებით უფრო წარმატებულია, ვიდრე აი ესეთი სახის, ესე ვთქვათ, ზოგადი ორიენტაციის კომპანიები. კარგით, გადავიდეთ შემდეგ სლაიდზე. მოხმარებელი პროდუქტები, მარკეტინგი და რეკლამა. რა არის ისეთ, აქ შეიძლება ითქვას, რომ ამდენი, ესე ვთქვათ, ინფორმაციის სიჭარბის ფონზე, ხო, თავისთავად მომხმარებელს უჭირს კონკრეტული პროდუქციის შერჩევა, პროდუქციის სიმრავლეში იბნევა, ესე ვთქვათ, სხვათაშორის ეს მარტო უცხოეთში არა, ეს ჩვენთანაც არის უკვე, ესე ვთქვათ, ძალიან ბევრი პროდუქტია, ბევრი ინფორმაცია და რასაკვირველია, მომხმარებელი დაბნეულია. აქვე მინდა გითხრათ, რომ მომხმარებელი ყოველთვის ყიდულობს არა იმას, რაც რეალურად ესაჭიროება მას, არამედ იმას, რაც მას სურს რომ კონდეს, ან რომ იყიდოს. მომხმარებელი ყოველთვის უპირატესობას ანიჭებს განსხვავებულ პროდუქტს, უნიკალურ პროდუქტს, ისეთი, რომელიც ანიჭებს მას განსაკუთრებულობას და დამატებით, ესე ვთქვათ, რაღაცა შეგრძნების მატარებელია. აი ეს ზუსტად მარკეტინგის ამოცანაა, რომ ჩვენ შევქმნათ აი ის დანამატი, ეს იქნება ისეთი დანამატი, უფრო ესე ვთქვათ, ფსიქოლოგიური დანამატი, რომელიც დაუშვათ განანსხვავებს აბსოლუტურად თქვენ პროდუქტს ან მომსახურებას სხვა პროდუქტებისგან ან მომსახურებებისგან. აი როგორც გითხარით, მარკეტინგი ყველასათვის, ხო, არის ეს მიდგომა და არის სეგმენტირებული მარკეტინგი, ანუ კონკრეტულ სეგმენტზე ორიენტირებული. რატომ არის სპეციალიზაცია აუცილებელი? ამის მაგალითია, მაგალითად, იგივე Adidas-ის და Reebok-ის, ასე ვთქვათ, გამოცდილება, ხო? ესე იგი, პატარა ისეთი ისტორია. საქმე იმაშია, რომ Adidas-ი ორიენტირებული იყო უნივერსალურ მოდელებზე, ფეხსაცმლის, ანუ სპორტული ფეხსაცმლის, და Reebok-ი იყო კონკრეტულ სეგმენტებზე ორიენტირებული. ანუ ჰქონდა სპორტსმენებისთვის, ჰქონდა დაუშვათ რაღაც კატეგორიისთვის სპეციალური დაუშვათ ფეხსაცმელი და ასე შემდეგ. საბოლოო ჯამში Adidas-მა წააგო, ანუ ეს უნივერსალური ფეხსაცმელი აღარავინ აღარ ყიდულობდა ამ ფეხსაცმელს და რეალურად თუ რომ არა, ესე ვთქვათ, იგივე Sergio Zaimanis, რომელიც როგორც მოგახსენეთ Coca-Cola-ს თარი მარკეტოლოგი იყო, ადრე Adidas-ში როდესაც მივიდა, ესე ვთქვათ, შეცვალა აბსოლუტურად Adidas-ის მარკეტინგული სტრატეგია და პოლიტიკა, მაშინ Adidas-ი პრაქტიკულად მან გადაარჩინა გაკოტრებისგან. აი ბაზრის სეგმენტის სეგმენტირების ეფექტიანობა, ხო, ეს არის იმის წინაპირობა, რომ თქვენ ძალიან მოკლე ხანში შექმნათ თქვენი საკუთარი ბრენდი. კიდევ ერთხელ ვიძახი, ყოველგვარი დამატებითი გადასახადების და ხარჯების გარეშე. და ბრენდის შექმნა, თქვენ თუ შეგეძლებათ ეს, რომ შექმნათ დაუშვათ პროდუქტის ან მომსახურებების საკუთარი ბრენდი, ხო, ეს იქნება, ნუ არ ვიცი, ეს იქნება საერთოდ ჰაი პილოტაჟი, ესე ვთქვათ, მარკეტინგში. თუმცა ეს რთული არ არის, უბრალოდ თქვენ უნდა იცოდეთ, რას მიაქციოთ ყურადღება და რას გაუკეთოთ იგნორირება.
ძირითადად მარკეტინგში მუშაობს პარეტოს პრინციპი. ანუ ეს მე მინდა რომ იცოდეთ. ეს არის პრინციპი, რომელიც ითვალისწინებს, რომ მოხმარებლების 20%, მოხმარებლის სეგმენტის 20% მოაქ 80% შემოსავალი. და პირიქით 80% მოაქ 20% შემოსავალი. ეს აბსოლუტურად ყველგან მუშაობს. ჩვენ რა ვიღოთ აი ესე ზოგადად მაგალითად იგივე აფთიაქები, ხო? აი პრეპარატების 20% მოაქ 80% შემოსავლიანობა აფთიაქისთვის და პირიქით. ანუ ეს პრინციპი უნდა გავითვალისწინოთ, როდესაც ჩვენ დავგეგმავთ მარკეტინგულ პროგრამას და როდესაც ჩვენ შეუდგებით ჩვენი, ეს ვთქვათ, ახალი პროდუქტის შემუშავების პროექტის განხორციელებას. აი მე მინდა პატარა ესეთი кейსი შემოგთავაზოთ. შეადგენენ სკუტერების მიზნობრივი მოხმარებლის ტიპიური პორტრეტი. ანუ ის რაც დაუშვათ არის ძირითადად ესე ვთქვათ ამ სკუტერების მოხმარებლის მახასიათებლები. ვინ არიან ესენი? ესენი არიან ახალგაზრდები, დაუშვათ რა კატეგორიის, ხო, რომელ სოციალურ ფენას მიეკუთვნებიან, რა შემოსავლები აქვთ, საერთოდ რისთვის ჭირდებათ ეს, რატო იყენებენ ამ სკუტერს, ანუ რამ განაპირობა ესეთი პოპულარობა დაუშვათ ამ სკუტერების იგივე ჩვენთან საქართველოში, ხო, ბოლო პერიოდში. აი მე მინდა რომ თქვენ ეს პატარა кейსი თქვენთვის, ესე ვთქვათ, ჩამოწეროთ ის ტიპიური აი ესეთი მიზნობრივი მოხმარებელი, რომელიც არის დაუშვათ ამ შემთხვევაში სკუტერის მოხმარებელი. რა უნდა ვიცოდეთ მიზნობრივი მოხმარებლის შესახებ? ცხოვრების სტილი, სოციალური სტატუსი, ასაკის კესი და განათლება, ხო, სოფელობა, საქმიანობა, მოდა, მიდრეკილებები, როგორ და რა საშუალებებით იღებენ ინფორმაციას, რა პრობლემები აწუხებთ, რისი მოლოდინი აქვთ, რაზე ოცნებობენ, ჰობი, გატაცებები და ნუ კიდევ ისეთი რამ, რაც შეიძლება ახასიათებს. თქვენ უნდა იცნობდეთ თქვენ მომხმარებელს. თქვენ უნდა შეხედოთ სამყაროს ნების, აი თქვენი მომხმარებლის კონკრეტული მომხმარებლის თვალით, ხო? ესე იგი და ეცადოთ აღიქვა ეს პროდუქტი თუ მომსახურება მისი პოზიციიდან. მაშინ თქვენ ნებისმიერი მარკეტინგული პროგრამა თქვენი იქნება წარმატებული და გამოგივიდეთ. ინოვაციური მარკეტინგის პრინციპი. პირველი. იყავით სხვებისგან განსხვავებულები. თქვენ თუ იქნებით ოდნავ უკეთესი, ოდნავ უარესი სხვებთან შედარებით, პროგრესი არ იქნება. თქვენ უნდა იყოთ აბსოლუტურად განსხვავებულები. ეს არის პირველი წინაპირობა ინოვაციური მარკეტინგის. გააკეთეთ საწინააღმდეგოდ იმისი, რასაც აკეთებენ სხვები. იყავით უნიკალურები. სულოთვის უნდა გაგაჩნდეთ რაღაცა უნიკალურობა. ისეთი უნიკალურობა, რომელიც არ გააჩნიათ სხვას, რომელიც მიიღწევა სხვათა შორის ზუსტად კრეატიული აზროვნების მეთოდებით, რომელსაც ჩვენ განვიხილავთ. გააკეთეთ მეტი ვიდრე პირდებით. ეს არის სამი წინაპირობა ინოვაციური მარკეტინგის. კრეატიული აზროვნება მარკეტინგში. მე მინდა შემდეგ ვიდეოში უკვე განვიხილო კრეატიული აზროვნების პრინციპები და ვეცადოთ რომ ჩვენ თვითონ რაღაც ნაწილში მერე გამოვიყენოთ ეს პრინციპები. ძალიან საინტერესო მიდგომაა, რომელიც თქვენ აბსოლუტურად
განსხვავებულ მარკეტინგის სპეციალისტად გაქცევთ. ამ ეტაპზე დაგემშვიდობებით და შემდეგ ვიდეოში ჩვენ